რა იყო ებრაელისთვის ყველაზე დიდი სასჯელი? რითი შეიძლებოდა ებრაელების დამცირება? დიახ, თორის აკრძალვა, შაბათის შეურაცხყოფა, ენის დაკნინება. სწორედ ეს უნდოდათ ბერძნებსაც, რადგან იცოდნენ, რომ მხოლოდ რწმენათა კარგული ებრაელის დამარცხებაა შესაძლებელი. საუკუნეები გავიდა. ძველი საბერძნეთი ისტორიის საკუთრება გახდა, სისასტიკე კი არ გამქრალა. ყველა ეპოქას თავისი ტირანი ჰყავდა. ებრაელები იდევნებოდნენ რუსეთის იმპერიაშიც. აკრძალვა იქაც იგივე. არავით არის თორა, არავით არის ივრითი, არავით არის შაბათი. ჩვენი დღევანდელი სპექტაკლი რეალურ ისტორიაზეა დაფუძნებული. რებე ოშერ სასონკინი ანტისაბჭოთა პროპაგანდისთვის დააპატიმრეს. წლების შემდეგ, როცა მან ამერიკაში ემიგრაცია მოახერხა, თავის მოგონებებში აღწერა ციმბირის ცივსაგანში გატარებული ხანით. ებრაელები უნდა დავამარცხოთ, ღაღადებდნენ საკნის გაყინული კედლები. ამ ისრაელ ხაი, თბილი ციმციმით პასუხობდნენ ხანუქის სანთლები. რებე ოშერი სიცოცხლის ბოლო 6 წელი მსახურებდა შამიშა ცნობილ სახლში ნომერ 770-ში. მას ერგო პატივი რებეს თანდასწრებით მთავარ სინაგოგაში ხანუქის პირველი სანთლის ანთებისა. სანამ სანთელი ანთია. მუშაობა და რაღაცის შეკეთება ყოველთვის შეიძლება. ოქროს სიტყვები მითხრა მოიშე. ოქროს. ებრა. სანამ ამ ჩექმა შევაკეთებ, მინდა რაღაც კითხო, იხვეწე. ნუ გამიბრაზდება, თუ სისულელეები ამოვიდა ჩემი გაუნათლებელი ხარ. განათლებული კაცი გზადე, გეთ და მის რატომ შექმნა ღმერთმა ეს სამყარო ასე არასრულყოფილი? რატომ შექმნა ღმერთმა ამდენი რელი? რატომ გადავიდა ეს სამყარო და ბოლოს რატომ აღარ მიმართავს ღმერთი ადამიანს? ამაზე პასუხი ძალიან მარტივია, ჩემო მეგობარ. ღმერთს ეს სამყარო სრულყოფილად რომ შეექმნა, აღარ გვექნებოდა სამომავლო განვითარების სურვილი, მუდმივი პიროვნული და სულიერი ზრდაკი, უბრალო ადამიანის ბედნიერების განმგზავრება. აი, გამოსწორება არასოდეს გვია, მაგრამ მუშაობა კი ყოველდღიურად საჭიროა. ომიცი ხანუქა გვია ყოველდღე. კარგად იცი, ხანუქის ყოველ დღესაც ახალი სინათლე მოაქვს. არც ის დაგავიწყდეს, რომ ხანუქის ძირითადი აზრი რაში მდგომარეობა. ყოველ შენგანში წმინდა ზეთი სავსე პატარა კილა ყოველთვის მოუძებნია. მაგრამ ძალიან ბევრი გამბედაობა, დიდი ვაჟკაცობაა საჭირო, რომ ერთი პატარა ნაბერს გავიქცეს სათელიანი. იცი? ძალიან ხშირად ჩვენს სულებში განთებული პატარა ალი ებრაული რწმენის კაშკაშა სინათლედ იქცევა ხოლმე. გასაგებია, მაშინ ერთი რაღაც ამისია. თუ კი ღმერთს არ სურდა სრულყოფილი სამყაროში, მაშინ რატომ შექმნა მან ესეთ გაუბედურებული ქვეყანაში? გაუთავებელი ომები, სიღარიბე, შიმშილი, უსამართლობა. რატომ? როგორ გითხრით, ჩემო? ეს ანოზონერია. აი საქმერაში. ძველად ცხოვრები ადამიანი, თანამედროვე ადამიანზე უკეთესია. როდესაც რაღაცებს კარგავ. რაღაც მნიშვნელობას, აი ესე ნელა სინათლე არ ყვება შეცდომა. მაგრამ დაიმახსოვრე.
მაშინ ახი მოვადი. ყველაფერს დაგიბრუნე. მერტი სახე. არ დაგავიწყე. ხან გაგიახოვდება ჩემო კარგი. სასწაულების უნდა გჯეროდეს. სასწაულები. აი მართლაც მაშიახის სახელი აი ამ სერიმონშიც კარგაჩა. ეგ როგორია? ახლავე აგეს. აი შეხედე. სერიმონით თამაში ერთი შეხედვით არასერიოზული ჩანს. მაგრამ რამხელა აზრია მაშინ. კარგად დააპირდი აი ამ ფორმას. მასში 4 ბგერაა გამოსახული. ნახე, დაიკითხე. გიმე შინ ნუ ჰეი ხო. ეს 400-ასო იმ ძალაზეა, რომელიც ყველა ადამიანში. აი გიმე ადამიანის ხელს უკავშირდება. ნუნი ადამიანის სულს, შინი კი ადამიანის გონებას. ჰეი, სულას ერთად აერთიანებს. ჰაგ ჩვენ ებრაელებს 4 განდევნილობა გვაქვს. რომი, ბაბილონი, საბერძნეთი და სპარსეთი. აი, მაშიახი როდესაც მოგზადება, ყველა დევნილობისგან გვიხსნის. 4-ვე ასოს გემატრია. მაშიახის გემატრიას უძღვნის. ხაგ სამეა. ხაგ სამეა. ახლა იეშივაში უნდა წავიდე. მოსწავლეები მელოდებიან. კარგად მომისმინეთ, ბავშვი. ხანუქა ადამიანის ნების და სიძლიერის გამოხატულებაა, რომელიც ყველა გასაჭირის წინ დგას. აი, როდესაც სანთელი ითება, ყველაფერს ანათებს, არა მარტო ჩვენ სახლებს, არა მარტო ჩვენ ოთახებს, არამედ ყველა კუთხეს, ყველა კუნჭულს, ჩვენს გულებში, სადაც რაიმე სიბნელეა, ყველაფერს ანათებს, ჩემო კარგი. აი ეს ხანუქია. ხანუქია 3 კომპონენტისგან შედგება, ჩემო კარგი. საცალ, სადაც ზეთვი ინახება. ფითი და ცეცხლი. აი ეს 3 კომპონენტი ხანუქიას ერთ მთლიანობა დაუწევს. გახსოვდეთ, ჩემო მოსწავლეებო, სანამ სანთელი ანთია, იგი არა მარტო ანათებს ქვეყანას, არამედ სვლის და ნათელს ფენს მათ. აბა ეხლა იხარეთ და იბედნიერეთ, ჩემო კარგებო. ხაგ სამეა. ხაგ სამეა. მითხარით, რა მოხდება, თუ კი აქედან ერთი ცნება დავა. კიდევ 9 ცნება დარჩება, ჩემო კარგი. რებე, თუ კი ჩემს დარქონებას სინაგოგას დაუტოვებ, მოხდები 4-ში სიკვდილის შემდეგ. რა ვიცი, აბა, რა გითხრა. შეგვიძლია ვცადოთ, მაგრამ წინასწარ ვერაფერ შეგვიძლია. ვცადოთ. გაჭირობა რა მოდის, როგორ უნდა მოვიქცეთ? აი, ერთხელ დიდი გვალვა მოვიდა. ხალხი გაჭირვების და შიმშილის წინაშე იდგა. ერთმა რებემ ბრძანა.
იმარხულეთო. მეორე რებენ პირიქით. დიდი ქეიფი გამართა. ხალხი სულ ეკითხებოდა, რებე, რატომ, რებე. ნახეთ რა უყასოთ ამბე. იქ ზემოთ უნდა მიხვდნენ, ჩვენ ნამდვილად გჭირდება საბერი. აბა წარმოიდგინეთ, სულ რომ ვიმარხულოთ. იქ ხომ ეგონებათ, რომ საჭმლის გარეშე ჩვენივე შეგვიძლია ყოფნა. რები, ჩემმა შვილმა მითხრა ღმერთი საცხოვრებელსო და რა უპასუხო სახლში რომ უნდა ვიბრუნდე. ჩემო თალმიდებო, ერთ რებეს კითხეს, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ძალიან პატარა ბიჭუნა იყო. მასთან ერთი დიდარი მივიდა და უთხრა, მე შენ ერთ მონეტას მოგცე ბიჭუნა, ერთ ოქროს მონეტას. თუ კი მიჩვენებ იმ ადგილს, სადაც ღმერთი ცხოვრობს. იცით ამ ბიჭუნამ რა უპასუხა? მე ორ ოქროს მონეტას მოგცე, თუ კი მაჩვენებთ ისეთ ადგილს, სადაც ღმერთი არ ცხოვრობს. აი ასეთი პასუხი გასცა, ჩემო კარგები. ვეღო ახლა ხუმრობა, კარგად გავერთეთ. მოდით, ჩემო თალმიდებო, მოდით. ხომ არ დაგავიწყდათ? ხანუქა სინათლის დღესასწაულია. ხანუქა ტაძრის აღდგენაა. ეს ჩვენს წელთაღრიცხვამდე 165 წელს და მაშინ დაიწყო, როდესაც იუდეის მთაგორებში, რომლებიც ბერძნებს ჰქონდათ მაშინ დაპყრობილი, ხალხი აჯანყდა. მათი თიაო მაკაველი და მისი შვილები, მისი მეგობრები, ნათესავები და სხვა ებრაელებიც ამბობდნენ, რომ ჩვენს მიწაზე ჩვენ უნდა ვიცხოვროთ, ჩვენი წესებით. ყველაფერს გავაკეთებთ, თავსაც გავწირავთ, ოღონდ ეს ასე უნდა მოხდეს. ჩემო თალმიდებო, ხომ გახსოვთ ჩვენი დღესასწაული, ხანუქა, სინათლის დღესასწაულია. სათვლები ამ დღესასწაულზე იმ სასწაულის სამახსოვროდ ინთება, რომელიც მაშინ ტაძარში მოხდა. ასე რომ, კარგად გახსოვდეთ, ბავშვები. ჩემო მოსწავლეები, ჩემო თალმიდებო, ყოველ დღე ხანუქას თითო სანთელი ინთება და ბოლო დღეს უკვე 8 სანთელი არის სანთელი. ჩვენ სახლებში და ბინებში სანთლები მაშინ ინთება, როდესაც დღეები განსაკუთრებით მოკლეა, ღამეები კი გრძელი. ნელა დღეები მატულობს, იმიტომ რომ ხალხის დანთებული სანთლები წვდიათ ფანტამას. ეს ყველაფერი კარგად დაიმახსოვრე, ჩემო მოსწავლეებო. სანამ სანთელი ანთია, ქვეყანა სინათლე ეფინება. ხაგ სამეახ, ჩემო მოსწავლეებო. ხაგ სამეახ. რაღაც გაუგებრობას აქვს ადგილი. შენ ახლა ყველაფერს აკეთებ. შეჩერდით, ბატონებო. კი, მაგრამ
რა შინდებ ბრალს? რებენ, თქვენ ბრალი გედებათ ანტისაბჭოურ პროპაგანდაში. რელიგიის გავრცელებაში, სივრცვის დანერგვაში და საბჭოთა მოქალაქეების უსაქმურობის მხარდაჭერაში. არა ბატონო. აქ რაღაც შეცდომაა. მე ასეთი რამისადმი არასოდეს უბიძგი ჩემს ხალხს. მე მასწავლებელი ვარ. მოძღვარი ვარ ჩემი ერისა, ჩემი ხალხისა. მე პროპაგანდას არ ვეწევი. რელიგიას პროპაგანდა არ სჭირდება. რწმენას პოპულარიზაცია არ სჭირდება. ის ან არის ადამიანში, ან არა. მე სიკეთეს ვერგავ ჩემ ხალხში. სიკეთეს ვასწავლე. ამისთვის არავინ არ უნდა დამძრახოს. თუ მას რწმენაში მოქცევისთვის ვებრძე, ამისთვის არავინ არ უნდა დამიჭიროს. იმაში ცუდი არაფერია თუ ვცდილობ რომ ხალხი რწმენაში მოვაქციო. მე ყოველთვის ვაკეთებ ამას. ამაში ხელი არავინ უნდა შემიშალოს. არავინ. თუ რა თქმა უნდა, იმისთვის მებრძვით რომ შაბათ დღეს ვისვენებ. მე ყველა ჩემს მოსწავლეს, ჩემს ხალხს, ჩემს ერს ყოველთვის მოუწოდებ რომ შაბათი დასასვენებლად გამოიყენო. ნუ თუ არ დაიმსახურა ჩვენმა ხალხმა რომ შაბათს დაისვენო ადამიანი რომელიც ყოველ დღე მუშაობს, ნუ თუ არ დაიმსახურა რომ შაბათი დასვენებისთვის გამოიყენოს. მაღალი ღმერთიც ხომ ამას მოითხოვს ჩვენგან. ძალიან ბევრს ლაპარაკობს ეს ბებერი, წამოიყვანე. არა ჩემო მეგობარო, ხანუქა ისეთი მნიშვნელოვანი დღესასწაულია. ამ ჭუჭყიანი ქილისგან მენორას დამზადება არ შეიძლება. აი აქვე, ვერდით ბარაკში, ერთი მეთუნუქია. იმას ვთხოვოთ იქნებ იმან გაგვიკეთოს რაიმე შესაფერის. გადიოდა დრო, მიდიოდა დღეები. ბანაკში ძალიან მკაცრი წესები იყო. წესები ის არ დამორჩილებისათვის პატიმრებს 5 დღით სვავდნენ კარცერში.
გაყინულ ნესტიან სოროში. ეს ყველაფერი სიკვდილის ტოლფასი იყო. მაგრამ რები და მისი მეგობარი არ ნებდებოდნენ და აი, გავიდა რამოდენიმე დღე და სასწაულია, ჩემო კარგო, სასწაული. ხომ ხედავ? რწმენამ გადაბარჩინა, რწმენამ მოგვიყვანა ამდენი საუკუნეების მანძილზე. რწმენამ გადაბარჩინა და რწმენა არის ჩვენთვის ყველაფერი. დღევანდელი დღის იმედი. ხომ იცი? აცმა თუ რწმენა დაკარგა, შემდეგ კაპიკია მაგისი ფასი. ეს რა არის? მაჩვენეთ? მაჩვენეთ. რას ნიშნავს იყო ებრაელი? რატომ ვართ ებრაელი? კითხეთ მზეს, რატომ ანათებს? კითხეთ ცეცხლს, რატომ ანთია? და კითხეთ ებრაელს, რატომ არის ის ებრაელი? ჩვენ არ შეგვიძლია არ ვიყოთ ის რაც ვართ. ეს ჩვენ შიგნითა. ეს კანონი, უნების კანონი. ის ჩვენი სულის ნაწილია, ჩვენი გულის სიღრმიდან მოდის. შეუძლებელია მისი დამარცხება. შეუძლებელია მისი გულიდან მოგლეჯა, მისი შეცვლა. ისევე როგორც შეუძლებელია უარყოთ თქვენი გულები. ტაძარი დაინგრა. ხოლოდ ქვებისგან, ხისგან, აგურებისგან და სხვა მატერიებისგან შექმნილი ტაძარი დაინგრა. ტაძარი, რომელიც ყოველი ებრაელის გულშია, მუდმივია ყველა დროსა და სივრცეში. მუდმივია ყველა დროსა და სიტუაციაში. მრავალი ტანჯვა 3000 წელზე მეტი ჩვენ ებრაელები ვიყავით. იმიტომ არ შეგვეძლო სხვანუ ყოფილიყავით. და დღეს ჩვენ ისევ ის ებრაელები ვართ. ვალდებული ვართ ვიყოთ, რადგან არ შეგვიძლია სხვანი ვიყოთ. კიდევ იმიტომ, რომ იმასთან ძალიან დიდი კავშირი გვაქვს. არ დაგავიწყდეთ. ჩვენ სულებში წმინდა ზეთით სავსე პატარა ქილა ყოველთვის მოიპოვება. ხოლოდ პატარა ნაპერწკალია საჭირო, რომ ეს ქილა აილთოს. შემდეგ ამალით სხვა სამთელსაც შეუძლია გადაუკიდოთ, მაგრამ მას არაფერი დააკვდება. პირიქით, ორი ალი ერთმანეთს გადაეჭვდება და უფრო დიდ შუქს მოგცემს. ჩვენს ირგვლივ
ბედნიერების მრავალი მიზეზია. ანთეთ სათმები, ანთეთ მეგობრებო სათმები და ეს უმნიშვნელო ალი. მოგცემთ საშუალებას, რომ შენი ქვეყანა მთელი მისი მშვენები დავინახოთ, ისეთი როგორიც ზეციერმა მოგცა. ანთეთ მეგობრებო სათმები, ანთეთ სათმები და ყველაფერი ძალიან კარგად იქნება. ანთეთ სათმები მეგობრებო, იმიტომ სანამ თუნდაც ერთი სანთელი ანთია, მუშაობა კვლავაც შესაძლებელია. ხაგ სამეა!